მოგისალმებით პატარებო. მე ხათუნა მასწავლებელი ვარ. ვაგრძელებ ჩვენ დისტანციურ ხატვის გაკვეთილებს და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ესეთი ლამაზი თოვლის ბაბუს დახატვა, რომელიც იქნება ბუნებაში, ანუ თოვლიან გარემოში. არ არის რთული, მე მგონი ერთად თუ დახატავთ, ყველაფერი ძალიან ძალიან კარგად გამოგვივა. ხო და დავიწყოთ. დავიწყოთ ერთად. რა არის საჭირო? აუცილებლად საჭირო არის ფერადი ფანქრები, აუცილებლად საჭირო არის უბრალო ფანქარის საშლელი და სახაწო მუსიკალური განწყობა. დავიწყებთ ერთად გაკეთებას. გავაკეთებ. ესეთი თავი გავუკეთე. ესეც თავის ბაბუს ტანი. ესე გავუკეთოთ ხელები. ესე მეორეც. გავუკეთოთ. სტაფი უცხოდი. ასე. დავახუროთ თავზე ქუდი. ამ შემთხვევაში ბავშვის ნაკსოვი ლამაზი ქუდი დავახუროთ თავისი პომპონჩი კი. The lights turned way down low. Let it snow. But as long as you love me so, let it snow and snow. I'll get it from the barn and pay the shit out of sweat. Sir? When we finally kiss goodnight, how I'll be going out of the storm. But if you really ოკი დავაკავებიოთ ხოლში. ასე. გავაკეთოთ აქ. დათოვლილი ნაძვი. ნახეთ როგორი მარტივია. აი შეხედეთ 1 მეორე მესამე 1 მეორე მესამე 1 მეორე მესამე. გავაკეთოთ ძიით. გონი არ გაგკეთოთ ხო? კიდევ გავაკეთებ უფრო პატარას. 1 მეორე მესამე 1 მეორე მესამე 1 მეორე მესამე მოსთ გამოვიდა რუბლებიც მოვეთავ სოციალურ სადმე მოსთ გამოვიდა ახლა მივაქციოთ ყურადღება გაფერადებას, რომელიც ერთად უნდა გავაფერადოთ. მე მგონი აქამდე არ იყო რთული, არ გაგიძნელდებათ, მე დარწმუნებული ვარ, ხოლო ახლა დავიწყოთ გაფერადება. ვიწყებთ ერთად.
ესეთი ლამაზია ჩვენი თოვლის ბაბუ, ძალიან ლამაზი და ფერადი. თქვენ ჩემთან ერთად თუ დახატავთ, თქვენც ესეთი საინტერესო გამოგივათ. მგონი არ იყო რთული, მე მგონი არ გაგიჭირდათ. აი ესეთი იყო, მე აქ ალბომში მაქვს ეს თავმოყრილი. აი კიდე ესეც გავუკეთებ, კიდე აი ესეც გავაკეთებ. ასევე შეგიძლიათ შეცვალოთ ქუდის და შარფის ფერები, ასევე შეგიძლიათ პეიზაჟის ფორმებით შეცვალოთ და გამოგივათ ძალიან ლამაზი. მე დროებით დაგემშვიდობებით, ხოლო ველოდები თქვენს ნამუშევრებს პირად შეტყობინებაში. აბა, კარგად, ნახვამდის.